Pata Burchuladze სახელმწიფო ხალხისთვის გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წინა საარჩევნო კამპანიას განაგრძობს. ამჯერად შოთა წკრიალაშვილი სადგურის დასახლებაში მლესელიძის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. დეპუტატობის კანდიდატმა ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამა და სამომავლო გეგმები გააცნო. წკრიალაშვილი მოსახლეობას მხარდაჭერისაკენ მოუწოდებს, სანაცვლოდ კი მათ გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას პირდება. პირველ რიგში მე მინდა რომ მათ მადლობა გადავუხადო ამ თბილი და ლამაზი დახვედრისთვის. და იმანთებული თვალებისთვის, რომლებშიც ძალიან დიდი იმედი დავინახე ჩვენთან შეხვედრის დროს. ეს ადამიანები გთხოვენ დახმარებას, გთხოვენ ამ გაჭირვებიდან გამოყვანას. იმიტომ რომ აი არ ვიცი, საოცრად მძიმე სურათი ვნახებ. აქ შევხვდი სოციალურად დაუცველ ადამიანებს, რომლებსაც აი რაღაცა უაზრო მიზეზების გამო მოხსნილი აქვს სოციალური დახმარება. ხო და მე მივმართავ ჩვენს მთავრობას, ჩვენს ადგილობრივ მთავრობას, რომ გადახედონ ამ ადამიანების მდგომარეობას, გადახედონ იმ სიებს, გადახედონ იმ ქულებს, რა ქულებითაც აფასებენ ისინი და რა ქულებითაც ანიჭებენ მათ სოციალურად დაუცველობას. ესენი არიან უკიდურესად გაჭირვებული ადამიანები. ხო და თუ არ მოეგებიან გონზე, თუ ამ ხალხს არ გაუკეთებენ იმ დახმარებას, რაც მათ ეკუთვნით, ძალიან ცუ შედეგს მიიღებენ 8 ოქტომბერს.